Bak elin filo bir sağ. Abi çevam filo bayık kozda. Halkı yıkoz. Tatsuli kolan ayrı. Bana şavulizga. დაწუნებული ვარ ამ საჩვენებლის შეცვლის ხელისუფლებას პირველ რიგში მოქმედ ხელისუფლებას და გადაწყვეტს იმას რომ მოიხსნება აწი უან საფუძველი შეიკრება უამრავი პრობლემის მოხსნა სადღაც დღეს ჩვენ მოსახლეობას აწუხებს ფანია იგით ხანიშვილი მივეცი ნაციონალებს თუ დაგინდა ხმა მივეცი დემოკრატიას მშვიდობას რა ვიცი, ყველაფერს რაც კეთს, მე მაგალითად ძალიან მომწონს და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე კეთდება. ჩვენი ქალაქი მოწესრიგ და გალამაზ და მე ამ ქალაქში ვცხოვრობ და ამ ქალაქის წარმომადგენელი ვარ. ჯერჯერობით დადებით ვხედავ. ქართულად ცნებობს. რას მივეცი ხმა და პატიოსნებას, ჩემი ქვეყნის აღმშენებლობას. რა არის მთავარი რაც ამ არჩევნებმა უნდა შეცვალოს ქვეყანაში? ჩემი აზრით უმუშევრობაშვილი. შვიდ საათზე კომისიის ყველა წევრი გამოცხადდა საარჩევნო უბნის შემოსასვლელთან. შვიდ საათზე გავაღეთ უბანი. რვა საათისათვის უკვე ზუსტად, მე მგონი ცოტა ერთი წუთი, ორი წუთი მოახდინეთ ყველა ყველა პროცედურის შესრულება. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, არ არის ძალიან აქტიური, საშუალო აქტიურობა გვაქვს, საშუალო აქტიურობა.